დღეს რუსეთის ფედერალურმა არქივმა კატინის ტრაგედიის მასალა გამოაქვეყნა. Ეგრეთ წოდებულ საქაღალდე პირველის ელექტრონული ვერსია როსარქივის ვებგვერდზეა განთავსებული. საიდუმლო მასალების არქივში ასევე დევს სტალინის წერილი, რომელშიც ის ენკავედეს წინადადებით მიმართავს განსაკუთრებულ რეჟიმში განიხილონ პოლონელი მოქალაქეების საკითხები, რომლებიც შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატის ბანაკებში იმყოფებოდნენ. Გამოქვეყნებულ მასალებში ასევე კაგების მაშინდელი ხელმძღვანელის ლავრენტი ბერიას მიმართვა, რომელიც ტყვედ ჩავარდნილი პოლონელი ოფიცრების ლიკვიდაციას დახვრეტას მოითხოვს. დოკუმენტს ხელი სტალინმა, ვოროშილოვმა, მიქოიანმა და პოლიტბიუროს სხვა წევრებმაც მოაწერეს. Masalebshi aseve inakheba KGB-s khelmzvanelis Shelepinis ganzkhadeba, romelis 1959 tlit tarikhdeba da dakhvredili poloneli mokhalakheebisa da amsagitqtan dakavshirebit politbiuros khdomebis qvela arsebuli dokumentatsiis likvidatsias moitkhovs. Politbiuros dadgenilebis tanakhmat masiuri dakhvredebi Pyatikhatshi, Katinsa da Mednumshi ganxortsielda. საიდუმლო დოკუმენტაციის მასალების გამოქვეყნება დიმიტრი მედვედევის გადაწყვეტილებაა. როსარქივის დირექტორის განცხადებით საიდუმლო მასალების ოფიციალური გამოქვეყნება ადასტურებს რუსეთის ტრანსპარენტულ დამოკიდებულებას კატინის მოვლენებთან დაკავშირებით.